წმიდა შუშანიკი ქვემო ქართლის სპიტიახშის ვარსქენის მეუღლე იყო. ქრისტიანულ ოჯახში აღზრდილი დედოფალი ბავშვობიდანვე ღვთის შიშითა და სიყვარულით გამოირჩეოდა. იმ დროს ქართლში სპარსელები ბატონობდნენ. კეთილი ურთიერთობის დამყარების მიზნით ვარსქენ პიტიახში სპარსეთის მეფეს პეროზს ეწვია. საკუთარი ნებით უარყო ჭეშმარიტი სარწმუნოება და მაზდეანობა მიიღო. როცა შუშანიკმა ვარსქენის განდგომის შესახებ შეიტყო, წარე ცრემლით გამოიტირა მეუღლე. საცოდავი გახდა უბადრუკი ვარსქენი, რადგან უარყო მან ჭეშმარიტი ღმერთი, აღიარა ატროშანი და შეუერთდა იგი უღმერთოებს. შემდეგ შუშანიკმა დატოვა სასახლე. თან წაიყვანა თავისი ოთხი შვილი და ეკლესიას შეაფარა თავი. უფალო ღმერთო, შენი მოცემული არიან და შენ დაიცავი ესენი. სული წმიდის მადლით, წმინდა ემბაზისაგან განათლებულნი, რომ იყვნენ ერთი სამწყსო, ერთი მწყემსისა, ჩვენი უფლის, იესო ქრისტესი. საღამოს წმიდა შუშანიკი თავისმა მოძღვარმა იაკობ ხუცესმა მოინახულა და გააფრთხილა სულიერი შვილი. ვარსქენი დაუნდობელია და საშინლად გაგტანჯავს. ამიტომ თუ საკუთარი სიმტკიცის იმედი არა გაქვს, სჯობს მოერიდო მასთან დაპირისპირებასო. უმჯობესია მისი ხელით ჩემი სიკვდილი, ვიდრე მისი და ჩემი შეყრა და ჩემი სულის წარწყმედა. რადგან მსმენია პავლე მოციქულისაგან, არ არის დამონებული ძმა ანდა და, არამედ დაშორდნენ. სამი დღის შემდეგ პიტიახშიც ჩამოვიდა ცურტავში. მან მეორე დღესვე იხმო ეპისკოპოსნი და მღვდელნი თავისთან და ლმობიერად უთხრა, რომ არაფრის გამო არ მორიდებოდნენ მას და არც შეეძულებინათ იგი. მათ კი მიუგეს რჯულის უარმყოფელს, რომ საკუთარი თავიც დაღუპა და ისინიც. გაგულისებულმა ვარსქენმა მათი საშუალებით მოსთხოვა მეუღლეს, შეეწყვიტა მისი შეურაცხყოფა და სასახლეში დაბრუნებულიყო. შუშანიკმა წარე დამხილა პიტიახში და ღვთისმსახურთა პირით მტკიცედ შეუთვალა. ვარსქენმა ჭეშმარიტი ღმერთი უარყო და ცეცხლს ცათაყვანა. ამიტომ როგორც მან შეურაცხყო შემოქმედი, ასევე შეურაცხვყოფ მე მას და თუნდაც მრავალი ტანჯვა მომაყენოს. არ გავხდები მისი საქმეებისთან აზიარი. ამგვარი პასუხით განრისხებულმა ვარსქენმა თავისი ძმა ჯოჯიკი და აფოც ეპისკოპოსი გაგზავნა წმინდა შუშანიკის სასახლეში წამოსაყვანად. დედოფალმა შინ დაბრუნებაზე კვლავ უარი განაცხადა. ჯოჯიკმა იცოდა, რომ ვარსქენი მას ძალით მიიყვანდა სასახლეში და სთხოვა, ნებით დაბრუნებულიყო. და როდესაც ძალიან აიძულეს, ადგა ნეტარი შუშანიკი. თან წაიღო წმიდა სახარება და მოწამეთა წმიდა წიგნები და სასახლეში დაბრუნდა. მაგრამ იქვე, ახლოს, ერთ პატარა სენაკში განმარტოვდა. ორი დღის შემდეგ სასახლეში დაბრუნებულმა ვარსკენმა პურის საჭმელად ძმასთან და რძალთან ერთად წმიდა შუშანიკიც მიიწვია. დედოფალს არ სურდა ქრისტეს მოღალატე ქმართან ტრაპეზის გაყოფა, მაგრამ ჯოჯიკმა და მისმა ცოლმა თხოვნით, რომ მეტისმეტად შეაწუხეს, სასახლეში გაჰყვა მათ. მაგრამ იქ არაფრის გემო არ გასინჯა. ჯოჯიკის ცოლი მოსაძლიერებლად მცირეოდენი ღვინის დალევას აიძულებდა. როდის ყოფილა აქამდე, რომ კაცებსა და ქალებს ერთად ეჭამოთ პური? დედოფალმა ჯოჯიკის ცოლს ხელი აუკრა მოწოდებულ ჭიქაზე, რომელსაც ღვინო სახეში შეესხა. გამხეცებულმა ვარსქენმა სასტიკად ცემა მეუღლე. ცოცხალ მკვდარი შუშანიკი ჯოჯიკმა ძლივს გამოჰგლიჯა მას ხელიდან. პიტიახშმა ბრძანა, შეეკრათ დედოფალი და ბორკილები დაედოთ. შემდეგ ვარსქენის ბრძანებითვე ბორკილებ დადებული დედოფალი ერთ ოთახში შეიყვანეს და დარაჯი დაუყენეს. დილით პიტიახშმა მოინახულა შუშანიკი და მსახურს უბრძანა, რომ სასტიკად ნაცემ დედოფალთან არავინ შეეშვა. თვითონ კი სანადიროდ წავიდა. შუშანიკის მოძღვარმა მოახერხა დატყვევებულ დედოფალთან შესვლა და როცა მისი ნაწამების სახე იხილა, ხმამაღლა ატირდა. ნუ ტირი ჩემთვის, რადგან სიხარულის დასაბამი გახდა ჩემთვის ეს ღამე. იაკობ ხუცესი ევედრა წმიდანს, მიეცა ნება მისთვის პირიდან სისხლი და თვალთაგან ნაცარი მოებანა და ჭრილობებზე სალბუნი დაედო. ხუცესო, ნუ ამბობ მაგას, რადგან ეგ სისხლი ჩემი ცოდვების გამწმენდია. ამასობაში დიდი მარხვაც დადგა. წმიდა დედოფალი კვლავ ეკლესიის მახლობლად მდებარე პატარა ბნელ სენაკში გადავიდა და მარხვა ლოცვასა და ტირილში გაატარა წინასააღდგომო მარხვა. აღდგომის მეორე დღეს ბრძოლიდან დაბრუნებული ვარსქენი ეკლესიაში მივიდა. დაიწყო მან გინება და სასტიკად ღვთის გმობა და ეპისკოპოსს დედოფლის სასახლეში დაბრუნება მოსთხოვა. მღვდელს, რომელიც დედოფალს გამოექომაკა, კვერთხი დაჰკრა ზურგზე. დედოფალი კი თრევით წამოათრია ეკლესიიდან სასახლის ეზომდე, ტალახში და ეკლებზე. წმიდა შუშანიკს კალთები და სხეული წვრილ-წვრილად დაეგლიჯა ამ ძეძვზე. სასახლის ეზოში ჯოხი დაჰკრა თითქმის 300ჯერ. და როდესაც ვარსქენმა დაინახა, რომ დიდძალი სისხლის დიოდა დედოფლის სხეულს, მაშინ ბრძანა ჯაჭვის დადება მის კისერზე და საპყრობილეში ჩაკეტვა, რათა იქ შიგნით მომკვდარიყო. 6 წელი გაატარა წმიდა შუშანიკმა ციხეში. ამ ხნის განმავლობაში არ შეუწყვეტია ლოცვა, მარხვა და სხვა ღვთის სათნო საქმეები. საპყრობილეში მყოფი, იგი თავად ამხნევებდა მის გასამხნევებლად მისულ ქრისტიანებს. დახმარების მიღების მაგივრად თვითონ ეხმარებოდა გაჭირვებულებს. მისი ლოცვით ავადმყოფები იკურნებოდნენ, უშვილოებს შვილი ეძლეოდათ. დედოფალი ყველაზე უფრო. შვილების ცეცხლთაყვანისმცემლობაზე გადაბირებამ შეაძრწუნა. დაიწყო მან ღვთისადმი დიდი ტირილით თაყვანისცემა. გმადლობ შენ, უფალო ჩემო, რადგან იყვნენ არა ჩემნი, არამედ შენი მოცემულნი. როგორც გნებავს, იყოს შენი ნება უფალო. და მე დამიცავი მტრის საქმეთაგან. სიკვდილის წინ წმიდა მოწამემ ყველანი დალოცა და ითხოვა და ესაფლავებინათ იქ, საიდანაც პირველად გამოათრია უსჯულო ქმარმა. შემდეგ ფსალმუნის სიტყვები გაიმეორა. კურთხეულ არს უფალი ღმერთი ჩემი, რამე თუ მშვიდობით მასზე და დავწევ და დავიძინე. და მიაბარა თავისი სული ყოველთა შემწყნარებელ უფალს. სამღვდელოებამ და ერმა ნაწამები დედოფლის გვამი ნაანდერძევ ადგილას დაკრძალა. მეექვსე საუკუნეში ქართველებმა წმიდა შუშანიკის ნეშტი თბილისში გადმოასვენეს და მეტეხის ღვთისმშობლის ტაძარში დაკრძალეს. წამებისა გვირგვინითა შეიმკვე მეუღლისა შენისაგან. დედოფალო წმიდაო შუშანიკ. და წარმავალისა დედოფლობისა წილ მოიგე სუფევაი წარუალი. და აც კადნიერად მდგომარე ხარ წინაშე სიძისა შენისა. უკუდავისა ქრისტესა. მეოხ გუეყავნ მაქებელთა შენთა სანატრელო.